Săgamul știu de bici a pildă pe retirșia. Gamis curierii mei jurnalisti Nina Shubladzeva. Susta tertitul Eurosabcios Sabalo, gadet scotile bambe. Tchutme decembrie să cartolo Eurocavșiris candidatis cu aina unco oficialura tunda gahtes. Eurobis politicuri de dacă la kida migrebuli da debiti recomandatii. Şemdeg opoziției striste strigși arceau nebze barieris datzeva gahta. Politicuri partii bii martol zalas piroba sahsene benda arse buli chut procentiani barieris or procentam de datzeva sitxon. Cartulii ține bistuș. Es da pireba drist esrigidan moxnili așe ganat xada Irakli Kobakhidze. Martul gunchi pikra bendrom. Partia romeli sarcheu nevze asiata sam de xmas vermi gabsis. Partia araris da an saxlo blotzalia an ramdeni me adamianizgan shembgari kubi. Scotes xwa kulevis mihedit. Barieris gadala xat. Reis monetzeme bitem. Qarad mxolo dor partias. Cartulii ține basta nacionalur muzraoba sheudzia. Xud procenti an bariertan. Axlos kim xolo dori partia. Georgi Gakharia. Sa cartulii stuista. Mamuka Khazaradzis lelo. Storit Khazaradzis Amerikis ხმისთვის მიცემული ინტერვიუ გახდა მართულ გუნცა და ლელოს შორის მორიგი დაპირისპირების მიზეზი ლელოს ლიდერმა თქვა. Არ მინდა ვინმე ვისურვო დასანქცირებული, მაგრამ როცა ლაპარაკია ჩვენი ქვეყნის ინტერესზე და ეროვნულ ინტერესზე, იქ ყველა მეთოდი მისასალმებელია. Ის რაც ლელოსთვის ეროვნული ინტერესია, სახელმწიფოსთვის დამაზიანებელია ქართული ოცნებისთვის. Კონკრეტულად, ვის დასანქცირებას ელის მამუკა ხაზარაძე და რა უთხრეს მას ვაშინგტონში ვიზიტის დროს? Როგორ აპირებს 5%-იანი ბარიერის გადალახვას ლელო და შეძლო თუ არა პარტიამ გამხდარიყო მესამე ძალა, რა განაცხადითაც მისი ლიდერები მოვიდნენ პოლიტიკაში. Ამ და სხვა თემებზე ღამის კურიერის კითხვებს დღეს ლელოს ლიდერი მამუკა ხაზარაძე უპასუხებს. Მეორე ნაწილში კი გავიგებთ, რატომ გადაიფიქრა ქართულმა უცნებმა საარჩევნო ბარიერის დაწევა და როგორ აპირებს ითანამშრომლოს ოპოზიციას და რომელსაც რადიკალებს და დესტრუქციულ ძალებს უწოდებს. არჩილ თალაკვაძე მართველი გუნდიდან იქნება ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი. Მანამდე კი, როგორც უკვე გითხარით, ლელოს ლიდერი და მამუკა ხაზარაძე უპასუხებს ჩვენს კითხვებს. საღამოშვიდობის ამბავს. Საღამოშვიდობის, ნინო. Დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. პირველად ხართ ღამის კურიერში, რაც ეკეთებათ თქვენ ახალბებს ჩვენს მაყურებელს. Diar tăgăm și dobi să dăm odit. Primul rând, cine da sau bari, da vizcă im când scăte vit razet misal me bășit. Tu cui rat pânda bărbte mașe vechi. Tu cui ni americi schmis tuis mitem lui interoși. Să dăs tu cui trom. Ki de ortul bat macure blis tuis gavi gavi me ore. Prar min David mesusuro da sancțiile boli. Magra me tala pare că cui nu cui nu interese bze dar nu interese bze. Iqvela metodi misa sau me bedia. Martul ma gund mat cuaram. Tu cui ga dar tuli hal radical ur opoziția asta. Tăt să hamți fos da zia ne bazi. Asta tico matișe paseba. Anu rogor picropt. Tu cui rodisat statusul de Dacă e canatan, este contextul, e conat cu amiro de 100 de ani, dar ce nili, ramdenad, damazia nebelișe sa zula copilico, scausit i bizganț, ha de bebe, vimez da sancțireba, kvehnistus, dar concretul e pirebistus. Amaz zale marte, vedem capio pasuhimak, nino, parțhala de da sancțireba, escuehnistus, cargi i cotu, cudi i cotu, mepi croprom. Da sancțiireba im adamianebis, romlebits emsahurebian rusebis interes, sakartveloshi, im kveqnis interes, romelsats chveni kveqana okupirebuli qavs da romelmats aekhlakhans mogikla Tamas Ginturi, da sancțiireba eseti adamianebis, romelits Bidzina Ivanishvilis garemotsvasshi zalen bevri moipoeba, aris qvelaze msubuki forma imisa, rom chveni sakhelmtsipo eronuli interesebi davitsot. Amiton chem pozitsia ari zalen mkapio ჩვენ ყავს სტრატეგიული პარტნიორი შეერთებული შტატები, რომელთაც ერთადერთი ამოცანა აქვს ამ ქვეყანაში იყოს დემოკრატია, რომ საქართველო იყოს დამოუკიდებელი და თავისუფალი. Და ამას საქმით ამტკიცებს ბოლო 30 წლის განმავლობაში ისე როგორც ჩვენი ევროპელი პარტნიორები. ამიტომ, როცა ლაპარაკია დასანქცირებაზე, ის თარგმანი, ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების PR თარგმანი თითქოს ქვეყნის დასანქცირებაზეა საუბარი, ეს არის რა თქმა უნდა ტყუილი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ყველა ეს ადამიანი, რომელიც ემსახურება ჩვენი უპირველესი მტრის და ჩვენი ოკუპანტი ქვეყნის ინტერესებს საქართველოში, არამარტო დასანქცირდეს, არამედ უნდა მიეცეს პასუხისგებაში. Აქვევით იყო საუბარი, ბატონო მამუკა, ვიმე კონკრეტულ პირებზე? Თუ იყო ზოგადად საუბარი, თუ კონკრეტულ თანამდებობის პირებზე? Მე მქონდა საკმაოდ დიდი ხნის საუბარი სახელმწიფო დეპარტამენტში, დაახლოებით საათ ნახევრის განმავლობაში გაგრძელდა ეს საუბარი, ძალიან დეტალური საუბარი. Mi ara ori spironeba me interviușis cu iro vinmeze miutito, imitor o amas cirdeba seriozuli argumentația, da samartle brevi șestavlam sakit, romul sa cakve pitcu iro. Ce ze carcat ploben, ce ne tasolili partneri, amitom zogadat, me mi vesal me bi, cu ela ima damianis, arama tu da sancțireba, arama tu pasusgeba și mitsemas, romulicem sahureba, sakartoloși, ce ne trebis, ce ne rusetis,
ocupante rusetis interesebs. Ai sari zalem capio ce mic zaunili cu elas mimar. Ce roți am avut? Heli suplebași. Ce ne arăm arto? Sancțiile bitu când bitu dacă o bulară, bitu când bitu zalem seriozuli. Lustrații, romlis canon proiecte, ce un șetanili cu parlament, ce romlis tarozia, șetanili, de da de buli. Ce un ecogonis problema? Imaș în gomar, o lustrație arată s-ar mohta. Dar dacă s-a dat nebi, politica și are romlis, cu acolo ne interesează s-ar mohta. Amitom, ide vertical în Europa. Este tia de mianebi, arăm arto, da sancțiile, arăm arto, da miețen, pasul gebași, mitoro, este cine a dat cioni cu mine, dar nu interesează. Este agent, ebi și să hep canonsi, de ha gama, se ne rămâne, da vițo de vin finanțe, ba uți hocu, ehni, da ristuis. Deci, când s-au bătut în ilustrații, ca nu s-o arame ea. Anu, iho ima și amis marțuali, cu adru gaveșu, atru rusuli, americuli, anu, s-o adus, cum chiseba, iho am canon, zenu. Da, hlobi, da, analogiuri, survili, gegmav, da, amas, heli suplema. Ra, iho mașin, cu tu-ți problema, ca mă se dau brau tema. Nu, ar da, chiar dacă uita, ar da, era, ti si ho. Ar da, gata, de boli, survili, iho, e smatim hrida, nu? Survili, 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 imi zgant, ca debat, ar ruca, o și unda, ca tu loți nebas. Da, da, cu empic, rog, da, tu se gargit, mereu, i s-a dat, domeboda, ce ne-ar trebui să adrem miuigabdinen, miuigabdit, cu apana, im recomandația, somelic miuigo, Ucraina, da, Moldova. Kitho ma, ratu armii, o sa cartul, romelic, cu coltis moținave, im trioși, ratu armii, o rizgamu armii, opoziția mșe ușala, ramișe, heli, tuara, armii, o imito, im kmedebit, im tavdas kmedebit, romelic, mat, aires, se setkua, ce era rebaza, ce oni dasolili partnerebit, ce oni elcevze, uckol, elcevze tavdas kmedebit, im rusulic anonis șemotanit, im medis eteti, dampuzunevlis, taceri, titkos, sam sa huris, mancan, rato, gamu, ragat, gamot, ovuli, ragat, anaklis, chagdebit, da, asta se șemde. Es heli supleba, profesor, tu poți să stau și să hel de orgot. Adamiani, romelic, marta, sam heli supleba, za romelic, aranairi pasul, zgulu, bara, aks. Imitoro, ubrol, tanam de oba, ruka, ui, magram, realura, tkvela, micis, rom, is marta, stres, sakartulos, hvela, štos, procurator din dat rebuli, s-a samarțat de amtau rebuli, s-a ribat oni, bidzi nevoie, și romelit, sam cuharo, tarif, și șara de mine, mitoro, da melulia, am procesul, și are de mine, da melulia. Am observat ce am așa, da, politica asta, da, politica. Ce ho este vițit, roța Adamenii, ce am așa rebulia, politica, scoia Rogorgonet, parțhaladze, romelit, zicna, este tot, da sancții rebuli, da uțva daeț om teli, cartul i-o ține pe leadership, e greț o debuli, da gada e para, parțhaladze, politicurat, Erunul bancă, Gauxna, Angarișebi, da, reestrma, Mica Nebartoaru, gada e formă coneba. Rogor Goniat, Amas, Vinga Bedav, da, cu ocazia și Bizine Ivan Șulis, Tankobis Gareșe. An Vinga Bedav, da, Rosamal Tramet, deputate, Romal Mac, Orger, da, Ucina, Hare, este cu Rusul Canos, Meore, Mosmenis Mere, Aseve, colectivurat, Tkvaro, Icina, Gamoko, Keskanon. Nu, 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 da, mă mi-a ghidat, tu ghinda rom, Eurocaușeșii, șeful de mașini, rusul economica, s-a arunat ce am ochit. Dres, s-a cartuelo. Are italiana ce am ochit de bule, rusul economica. Mă mi-a daro, s-a dat drumul, ce am ochit. Ok, statul se saubro, mi-vale economica, de budi zi, tu bautu, gauca temas, de când cu trom cartul o cineva s-ar surda statusi. Da, mă zic, șira, saubro, s-a opoziția, mi-a ucedat, mi-a saubro, martu, elgundi, opoziția s-a dat neșorul, s-a botașida, am zis, mi-a zis, magram. Politica, ține bismiram, ce se degitizome, ba nu, pact, iar eu mi-a dat debiti recomandarea guagda, nu s-a vorbit, tot cum te cameră status mi-mire, da, uite, mi-a cartul iuțen, mi-a arătat gălui, uite, cartul iuțen, va rui, idi destul, cointe, hot, cu atât, debate, și auzi, bă, gălui, da, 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 ce am smerit, atunci am zis, oțe și ele, ba, poate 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 și ele, să cum ați dîdihani a gîțit sonda, pati ușcăm trogor profesional jurnalist magram. Mie acum da simartle visa obro. Ce care mai spune? Da simartle are es. Simartle are es. Talak vadze, patoni talak vadze. Ce mi smeri? Arunca gamu diodesa. Acum da iždesa. Ne bismeri mati lideri da visa obrebdit. Argumentiere bolade. Mere ma curabeli gadați cu tăsuri nari martel da vinari tuani.
Și n-aganatezi neaudegeba, im tristesric, somelice eurocaușiușiari. Scoasem tova, ce n-ar gocole bude, murusu zisa sa martlo, ce n-ar gocole bude, isam baviro, da sancțirebuli, ce n-i strategiului partnerului smir, da sancțirebuli, adamiani, ikine bude, cartulii ocnebis, dați sus obiecti, ce n-ar gocole bude, situația, rusului canoni, ce mă uidu, hold mașina, ai tatăl, n-am mas, oca, asurmozdat, iată, se cați gama uidu, da, ar gocole bude, is momentul, anakelia, ceașlili, otricili, zgaloba, și dacă n-am dacarga, uzarmazari perspectiva, escoela peri, mutite, ce n-a ionici, nu am misma cartul, mă ocneba, vectori șețuala. Da, upromet zgetuit. Mă-mi dă argumentat, gitra, da, e sari cos, ubrol, trai, șen rusi, harda, mecar, es, adamia nebi, a es zemot, vin țari, se da, că de umeuri, da. Da, e propaganda, romul, mi se nia, tare, venem să horeba, rusul politică sa cartul, si se nia, arem să horebi în cartul lers. Magali te bega interesat, hvalda zeki ar mohte baro, ce ruseci gaui cu zept. Trebuie să ruseci vart. Razgulis, hvo. Quella strategiuli, quella strategiuli, ასე თქვათ, ნედლეული, რომელსაც ქვეყანა მოიხმარს, არის უკვე რუსეთში ჩამოკიდებული. დავიწყოთ, ხორბალი და ფქვილი. 95% იმპორტის არის რუსეთიდან. ნავთი, რომელიც შემოდის რუსეთიდან, 97%. Ქართული ღვინო 65% რუსეთის ბაზარზე გადის. ამაზე რა მინდა იცით? 75% გაიზარდა. მოხმარება, უკაცრავად დავამთავრე. მოხმარება, ესე თქვა, იმპორტი რუსეთის მხრიდან ბოლო 3 წელიწადში გაორმაგდა და ორმაგდა ორჯერ შემცირდა ევროკავშირში, ესე თქვა, ჩვენი ვაჭრობა. აი ეს უფრო მეც გეტყვით, 26000 რუსული კომპანია დარეგისტრირდა წელიწად ნახევრის განმავლობაში საქართველოში, რომელმაც ჩაანაცვლა საშუალო და ესე თქვა, მცირე ბიზნესი ქართველების. 100000 ქართველი გავიდა შარშან ქვეყნიდან და 65000 რუსი დარეგისტრირდა ემიგრანტად, ემიგრანტად ოფიციალურად და უკრაინა რუსეთის ომის დროს. ბოლო წელიწად ნახევარში 1900000 ადამიანმა გადმოლახა ჩვენი საზღვარი 200000-ზე მეტი ცხოვრობს დღეს საქართველოში, რომელიც თითქმის 7%-ია და გინტურს გიკლავენ, თამას გინტურს გიკლავენ და ყველაზე დიდი გამოხატვა რაც არის თოფს ვისურით ესე თქვა იმაში, რა ქვია, საპატიოცემულო. რა უნდა ექნა ხელს? რა უნდა ექნა? ვიზები უნდა შემოეტანა რუსებისთვის. ვიზები, რომელსაც ვითხოვ დიდი ხანია. აზერბაიჯანს თუ აქვს 90-დღიანი ვიზა და იმას სომხეს თუ აქვს 90-დღიანი ვიზა და ყაზახეთს, რომელსაც დაწია, ჩვენ რატო აქვს 365-დღიანი? რატო არ არის გაკონტროლებული მათი კომპანიების რეგისტრაცია? როგორ შეიძლება წელიწად ნახევარში ოკუპანტი ქვეყნის 26000 კომპანია გაიხსნა, როცა 100000 ადამიანი გიტოვებს. კარგი, ამ თემაზე ერთი მინდა შეგახსენებ. ეს არ შეიძლება, ამიტომ, ნინო, როცა ვლაპარაკობ, მე მინდა არგუმენტირებულად, მე ამ ადამიანებს ერთი მოგიყვანეთ, უბრალოდ ვაჭრობთ. მე ქართული ოცნების მომხრე ვიყავი, ხარს უჭერდი და მათთან ერთად ვაკეთებდი უზარმაზარ პროექტს, ჩემ ამერიკელ, ევროპელ პარტნიორებთან ერთად, იმიტომ რომ ჯეროდა, რომ მე მეც მეგონა. ხო, თუმცა ანაკლიაზე აღარ მინდა შევიდეთ რა თქმა უნდა ციგნებში. არა, არ მინდა, რომ აი გამევრი არგუმენტი აქვს ხელისუფლების მიერ. არანაირი არგუმენტი არ არსებობს. Argumenti are erti, ჩაიშალა დასალური პროექტი, უცხოელ პარტნიორებს, ამერიკელებს და ევროპელებს წაართვის 80 მილიონი დოლარის ინვესტიცია, 4 წელი გავიდა და ანაკლიაში არაფერი არ მომხდარა. ღირებულებით საქართველომ დაკარგა 2.2 მილიარდის ღირებულება და ახლობით 15000-დან 20000 ადგილამდე სამუშაო ადგილი 400 მილიონი საქადასახადო პირობებს, იმიტომ რომ ამაზე მერე გახსოვთ, აი გახარია, რომელიც ოპოზიციაში წავიდა, მერეც კი ამბობდა, აი დღეს ანაკლიაზე რო გავდიოდი, ამბობდა, რომ ამბობდით ჩაში ძირთადი მიზეზი იყო უხარისხო ინვესტორიო და აღარ მიყვები. უხარისხო ინვესტორი თუ არის SSM Marine, რომელიც 250 პორტს მართავს ქვეყანაში, უხარისხო ინვესტორი თუ არის IBRD, OPIC, ADB, მე ხარ ახამაც თქვენ ახსენეთ და გახარე შემოიტანეთ მის მომხრეებს და ესე თქვა მის პარტიის წევრებს უნდა უპასუხო. თუ უხარისხო ინვესტორები და ეს არის არგუმენტი. ეს არის პრემიერების დროს ასრულებდა ბიძინა ივანიშვილის და იგივეს ამბობდა. ის ასრულებდა ბიძინა ივანიშვილის დავალებას და რუსების დავალებას. არანაირი ვალდებულების შესრულება, ეს არის ფუილი.
Rato argash premieri roi coda. Şemdeg mam premieri ma. Kai chuen gagushes. Otchitzeli rato daci datru anakli aishen nebinat. Kit xama. Xovar istate gul obiecti. Eha xovar chichi. Eha xovar chichi. Xok valan dain la. Xovar tunzeka gamut xade buliet ender. Romeli xad. Surveli ari. Nino me am. Tkuen eha. Arga gicir debat. Tkuen arga gicir debat. Tkuen shekilet eha. Moigot. Ram danger gamut xade so vitzkep. Tebervalshi. Kada ido. Eksi tweet vitzkep. Momualcels. 9 მილიონია ჩადებული ბიუჯეტი მომავალი წლის ანაკლიის პროექტზე. 9 მილიონი ლარი თაპირებენ ანაკლიის აშენებას, თორსა 300 მილიონი დოლარი სახელმწიფო მაიღო ვალდებულება, რომ ფული უნდა ჩაედო. ეს არის ბლეფი. იმიტომ რომ 2 ჩამჭირი მოიყვანეს ვიცე-პრემიერი. იმიტომ რომ ხათუმა 4 ბანკს დღეს. მაგრამ თქვა რომ არსებობს ეს ორი კომპანია, იგივე ლუქსემბურგის შვეიცარიული და ჩინური სინგაპურული კონსორციუმი. ეს არის წინა საარჩევნო ბლეფი, მიმინდა ძალიან. ამ ქვეყანაში, როცა შენი სტრატეგიული პარტნიორების Investiții, expropriația s-a cheltuit. Ranare bizezi s-ar nu conde. S-ar muhtar o zatris ganalobași. Rotsa ori s-arbitrajul s-a samatlo midis, soplios, hoilaze seriozul, adgilas, Washington și de Paris. Da, rotsa copili premieri, ambosul, turme, uharis cu investore viarian, is banke, romelit, ce ni kvernis, tavari, tavari, donore viarian, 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 tavari, Отхи цели да тоа рашена сакемцифо. Отхи цели да тоа чиндеба. Рече отси од чуна гагуешо чуен. Порти, там си чкаре завикавите да дајц го стели есет кога чуен се наоѓа гурзола да. А са се мартло бешиго атарез да хара да го брале да хара гатца. Отхи цели да тоа чиндеба. Есари блефи, митор ес халхи. Арем сакуре ба, мат ешиниат са картело суверену територија за када тоа дали мисмире ба, митор ес арарис русетис интереш. Та дрешу ке од чам чире. Ромели цуке сам хедор база гахта. Are practicul de gata, gata, dar mai ales amcu xarot, n-a putut cu teritoria de Rusul Gemeps. Es are și mșvidoba, da, omigindas, este cu garantia, da, este retorica, romul s-a să ne găune bodine. Rivis sunt da omi, romul da sau leli partneri agmoacinis, romul s-a cartul să omisca mie ca ce boda. Ubalot, unda, e tot da usot. Hai, romeli elci, a romeli șehvedra, romeli opoziționeri, nahez, am șed cu așa, lelozim la xaubari, scoazi absorb, romeli concretul, e tot da sa cartul și mi-o reprontis gasnas. Escoari propaganda, escoari rusului propaganda. Angaregi sa cartuloa. Scoasa cartuloa, garegi. Hot, când se tahoit, mai ce o tam hoit. Aliev, prezident Aliev s-a rugat pe premierul Rohar, s-a rugat pe Da, care este sacatul lui Roige, parcione, s-a rugat pe Vigața, Vigața, Gorze, Mezobel, s-a rugat pe Haus, Gadasa, Ragața, s-a rugat pe Micis, seriozul, s-a rugat pe Shinagani, seriozul. Națiile, da, Arcert Hel, Sakic Arsuav, care este sacatul lui, da, modi, da, uscă, da, mă la paracot, imitoro, Ak, ce seriozul probleme cu Garegi, imitoro, vermidian, ce nimic lucru lebi. E Sadari, e Romel, e Rashi, e Cereva, nino. Amitom, bodi, dra, odapers, tauis saheli daurkot. E Sadamian, e Sahurabian, tauis gibes, e Sahurabian, rusetis intereses. Da, araneri mentaluri, mentaluri kaushiri, tu arăți mitharit, ramat arundat, Europa. Arundat, ti si tratul arundat, imitoro. Roca Venecijs komisijs rekomendacijas arihilo. Roca naționali mozdraubis, mosamar flebi, kaus, chabet onebuli. Roca prokuraturas, martas parcaladze, romelicari, da sancțire buli. Da, roca ginturus, diklauer. Sadari naționaluri da, eronuli hirseba. Rodisat sau probabil bazarul de a fi bazarul statusi, și că titan președintis, Eurocomisis președintis, Ganscha de Bașitski, Ronat, cu amirul pozitivului, n-a bijat bigaida, i-am taurobis, fridan, concretul, recomandație, bis biznit. Rodisat sau vaci robazei, o sau vari, ghive herciskim, cu arul, cu arul, sa cartul, taurobam, gada, cu ta arșierte, bude ruse, tisina, de vaci robis, pe rușuens, merda, ca să-l sancție, srod, mesmis, da, sa buteba, sa cartul, ruse, tis, mezobeli, cu ana, misie economică, didat, ganscha de ba, cuenis, ganda, ruse, tam, vaci roba, mistuis, cerat, zalia, mișolovani, am zis, ეს ხელისუფლების არგუმენტიც არის ხოლმე, მაგრამ აი იგივე ელჩმაც თქვა. იმიტომ რომ ხელისუფლება სულ ამბობს, რომ ამით რუსეთის ბაზარს ვერ დავაზარალებთ, მაგრამ დაზარალდება ქართული ეკონომიკა სერიოზულად, იმდენად არის ეს ვაჭრობით დამოკიდებული რუსეთზე. ამ შემთხვევაში რა უნდა ქნას ხელისუფლება, რომ ეკონომიკა არ ჩამოიშალოს პარალელურად. ეს არის ორმაგი სტანდარტი, როცა ჭირდება ამოგლეჯილად დასავლელი დიპლომატების, ესე თქვა, ციტატებს
იხმოა ესე თქვა. Არა, უბრალოდ ეს ვაჭრობაზე იყო საუბარი, მე თვითონ მომწონია ჩისის, იმიტომ რომ მათი კრიტიკული დამოკიდებულებაც მახსოვს. მივამა, ჩვენ გვახსოვს ეს თავდასხმები ჩვენ დასავლურ პარტნიორებთან, ევროკავშირის წინაელშთან, ამერიკის შეერთებულ ეჯზე თავდასხმები ხო გვახსოვს მაღალი ტრიბუნებიდან, რა, მთელი კამპანია იყო გაჩაღებული რა. როცა ვიღაცა რაღაცას იტყვის დადებით, იმიტომ რომ იმ ადამიანებს არ უნდათ რომ საქართველოს გარეთ დარჩეს. Არ უნდა საქართველოს რომ დარჩეს იმის გამო, იმიტომ რომ ჩვენ ისე ხახაში ვართ, რუსების ხახაში მისემული და როცა ამბობე რომ რაღაცა რეკომენდაციები შესულა, კაცმა არ იცის 12 რეკომენდაცია შესულა თუ არა. ეს გადმოყვა რეკომენდაციები, თუმცა კონკრეტული ისინი აღნიშნული იყო ანგარიში, რაც შესულა. ოცნებას კი არ მიცეს ეს სტატუსი. ამას მთელი პასუხისმგებლობით ლაპარაკო. ეს მიცეს ქართულ ხალხს, იმიტომ 85% არის ევროპაში. ამას ყველა ოპოზიციიდან არ ეძებს. იმიტომ რომ ხალხის არჩეული ხო ხელისუფლება. აი ამას როგორ ხელისუფლება და ხო არჩევანი ხალხის არის. მეორე ნაწილი ხო არის ხალხის, რომელმაც არ აირჩია. ხო? ხო, მაგრამ 80%-ია ვისაც დასავლეთის სურს და ევროპაში ყველა ყველა ანუ მათში ხო ქართული ცნების ამორჩეული შედიან. ხო დაენახეთ. ხალხი რომელსაც უნდა ევროპა და ამდროს ხელისუფლება რომელსაც მიგაბა რუსეთს მთლიანად. თქვენ თქვით რომ გააკეთა ეკონომიკური კავშირებიო, ხო? რა ეკონომიკური კავშირი? ახლა გითხარით, ციფრები გითხარით, რომ ბოლოს 3 წელიწადში საქართველოს ენერგეტიკულად და ესე ვთქვათ, ყველა სტრატეგიული საკვები პროდუქტით, ხორბლით და ფქვილით ჩამოკიდებული გაზით, ელექტროენერგიით ჩამოკიდებულია რუსეთზე მთლიანად. ეს კი არ არის 20 და 30%, 97-95%-ზე ლაპარაკობს. ნინო, ახლა დამოუკიდებლობა რას ნიშნავს? მოდი ესე ვთქვათ რა. აი, ოჯახის დამოუკიდებლობა რას ნიშნავს? რო ვიღაცაზე არ უნდა იყოს ჩამოკიდებული, ხო? ქვეყნის დამოუკიდებლობა რას ნიშნავს რა? შენ გაქვს შენი დროშა, შენი ჰიმნი და უნდა იყოს შენი ეკონომიკა დივერსიფიცირებული. არ შეიძლება ჩამოეკიდო იმ ქვეყანას, რომელსაც შენი ტერიტორიის ოკუპირება გაკეთებული და ხალხს გიკლავს, გესმით და ესე როგორ შეიძლება და ვერანვერ დამაჯერებს. ვერანვერ დამაჯერებს დედამიწის ზურგს, რომ ეს შეგნებულად არ გაკეთებული. ეს არის შეგნებული პოლიტიკა, ეს არის ქართული ოცნების შეგნებული პოლიტიკა, რომ აი ამ გაჭირებულ მდგომარეობაში გაჭირებულ მდგომარეობაში მყოფი ხალხი და საქართველო უთხრო რომ ამაზე ვარესად იქნები, ხმას ამოიღებ, ამაზე ვარესად იქნები, ომი დაიწყება და მე გეტყვით რომ თქვენ ხო გადასახადებს იხდით, მეც ერთად მსხვილი გადამხდელი ვარ ამ ქვეყანაში და თქვენი ჩემი და ჩვენი მაყურებლის გადასახადები ისად მიდის 9 მილიარდი მომავალ წელს დაიხარჯება შტატ გარეშე თანამშრომლებზე. ვინ არის შტატ გარეშე თანამშრომლები? შტატ გარეშე რას ნიშნავს? როგორ შეიძლება შტატ გარეშე იყო? ხო, ესე იგი ადამიანი, რომელსაც არ აქვს ფუნქცია. უფრო მეც გეტყვით, უფრო მეც გეტყვით. 3-650.000 ადამიანი არის სოციალურ შემწეობაზე. ამ ადამიანებს უთხრეს, რომ თქვენ, იცით რა, აი ამ თეთრებზე იყავით ჩამოკიდებული და მუშაობას დაიწყებ, ამასაც მოგიხსნი. და პრაქტიკულად 650.000 ადამიანი უთხრეს, რომ შენ ხარ აქ პერსპექტივა არ აქვს შენ. შენ არაფერში არ ჭირდები სახელმწიფოს. აი, ეხლა ამდენი არგუმენტი გითხარით. 100.000-მა კაცმა რო დატოვა საქართველო, რატო დატოვა? იმიტომ რომ უთხრეს 30 ევროთ აიღე ბილეთი და წადი. მე ხა როცა დასული ვიყავი შეერთებულ შტატებში შევხვდი. დრო არ გვეყოფა ბატონო. შევხვდი ემიგრანტებს და თქვენ უნდა მოუსმინოთ ამ ადამიანებს. ამ ადამიანებს უნდა მოუსმინოთ, იმიტომ რომ ემიგრანტები არის დღეს ერთადერთი ეკონომიკური ადგილი, რომელიც ჩვენ ქვეყანას ასულგმულებს. მითხარით პირდაპირ ინვესტიცია ბოლო 4-5 წლის განმავლობაში პირდაპირ ერთი კომპანიის პირდაპირ ინვესტიცია ციფრში მითხარით. მე ვერ მეტყვით ეს ეკონომიკა. მე გეტყვით ემიგრანტების გადმორიცხვა თამაშობს 2-დან 3 მილიარდამდე. კარგი, უნდა გადავიდე, კითხები და დავსვა, მაგრამ მინდა ისევ სტატუსს დაუბრუნდე და თქვენი განცხადება გაგახსენოთ, იმიტომ რომ როდესაც თქვენ ამას საუბრობთ, წაღანაც თქვი, ხელისუფლება მუდმივად გადანაშაულებთ ოპოზიციას, რომ საბოტაჟს ეწევა სტატუსის. ის რომ აი თქვენ ამბობთ, რომ არ გაეხარდა ამ დროს ოპოზიცია ხშირად საუბრობდა იმაზე, თავად ოპოზიცია რომ დადიან შეხვედრებზე ამბობენ, რომ ამ ეტაპზე არ მიიღოს, იმიტომ რომ ოპოზიცია ძალიან ბევრი. ოპოზიციის ნაწილი დავაზუსტებ. დავაზუსტე, არ ვიცი. მე არ ნელოს წარმოვადგენ და არ წარმოვადგენ ოპოზიციას. კი, ოღონ არ წერტ ოპოზიციონერს არ უთქვამს ვიზე საუბრობდა გულისხმობ ხათუნა სამძე და ხათიეთე განვიძე სამთვე ჩმიტანელია სრულიად ოპოზიცია ნახევრად ხუმრობით რომ ვთქვა ანუ სახელი გვარები არ დასახელებულა მაგრამ აი რაღაც თემას რომ ვეძებდი თქვენივე განცხადება ნახე ეს არის 3 მარტს 2023 წელს დაკეტებული რომ არიან პოლიტიკური ძალები რომლებსაც ქართული ოცნების პირობებში არ სურთ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი თქვენ ვეხართ ამ განცხადების ავტორი ანუ არიან ოპოზიციაში ძალები და მუდმივად საუბრობთ რომ ხელისუფლებას არ სურდა სტატუსი თუმცა საარჩევნოდ ბენეფიტი მაინც ხო ამისთვის როცა
80% უნდა დასავლეთი, ამიტომ ამაში მაინც ხომ უნდა დომებოდა სტატუსი თქვენი ლოგიკიდან. Მაგრამ მოდით ეხლა გადავიდეთ ოპოზიციურ ძალებზე. Არიან დღემდე ესეთი ძალები, ვინც ფიქრობს, რომ ამ ხელისუფლების პირობებში სტატუსის მიღება დააზარალებდა ან ქვეყანას, ან პოლიტიკურ ძალებს, ან არ ვიცი რა მოტივით. Მე გიპასუხებ ჩვენ. Და რას იყნობოდა თქვენი ეს განცხადება ეს მიმართ? Იმიტომ რომ არ არის დასამალი ოპოზიციაში კი არ არიან ადამიანები, რომ გახვიდეთ საზოგადოებაში, რომელიც ამბობენ, რომ ამათ ხელში აი ესენი არ იმსახურებენ, აი ესეთი გამო ეს ადამიანები, რომლებიც დღეს ხელისუფლებაში არიან, ესენი არ იმსახურებენ იმ სტატუსს, იმიტომ რომ ესენი შინაგანად ეწინააღმდეგებიან იმას, რაც ჩვენ გველოდება ევროკავშირის სტატუსის მიღების პირობებში. ამიტომ ეს გაუგებრობა როარ ყოფილიყო, ერთი წლის წინ ზუსტად მე გამოვედი გერმანიის ელჩის რეზიდენციის წინ და გავაკეთე ძალიან მკაფიო განცხადება, რომ არის ესეთი საუბრები, მაგრამ ლელო პირველი დღიდანვე ხარს უჭერს, ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, ხარს უჭერს ევროკავშირის სტატუსს. Რატო? იმიტომ რომ ჩემთვის არ არის არაგნიშნულობა, მაგალითად ვიზა ლიბერალიზაცია ჩვენ წინა ხელისუფლების დროს დაწყებული, ოცნების დროს მივიღეთ თუ პირიქით. Ჩემთვის მნიშვნელობა აქვს სახელმწიფო, ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი მომავალი თაობა, კითხვას არ უნდა სვამდეს, რომ რატო ვინმე რატო შეუშალა ხელი ჩვენი ქვეყნის პროგრესს ევრო მიმართულებით. იმიტომ რომ ამაზე პასუხი რომ ცუდი მთავრობა იყო, ესეთი პასუხი არ არსებობს. Ar arsebos, pentru că ce unde გამოვიდეთ ყოველთვის ჩვენი სახელმწიფო ინტერესებიდან. Მე ხა თქვენ რო გესაუბრებით სახელმწიფო ინტერესზე ვლაპარაკო და სახელმწიფო ინტერესი არის რომ არ შეიძლება 100%-ით ჩამოეკიდო სტრატეგიულ პროდუქტებში იმ ქვეყანას, რომელმაც 10000 ჯერ დაგსაჯა. 2006 წელი მე მინდა მე ვენახეებს უთხრა. Მე ვენახეებს რომელიც არგუმენტად ხო ვიცი ხა რას მოიყვანე რომ აი რუსეთი თუ არა 2006 წელს მე მაშინ ბიზნესში ვიყავი. ერთ საათში ხო გადაიკეტა რუსეთის ბაზარი. Რა მოხდა? Diversificația მოხდა, ქართულმა ღვინომ ხარისხში მოიმატა, ახალი ბაზრები გაიხსნა, ღვინის ფასმა მოიმატა, საშუალო ფასმა. Სამი წლის წინათ ქართული ღვინის საშუალო ფასი იყო $3.30. დღეს რამდენია საშუალო ფასი? $2. 120 მილიონ დოლარს კარგავთ ყოველ 100 მილიონ ბოძზე. ეხა და სად მიდის ეს ყველაფერი? რუსეთზე. არასტაბილურ ბაზარზე, რომელიც თანშენი დამპყრობელია, ხარისხი დავარდა, ამას ზემოდან ჩვენი გადასახადი თანხებით ფულს უხდით, ესე თქვათ, მე ვენახეებს, რომელიც არანაერად აღარ არის დაინტერესებული ხარისხში და დივერსიფიკაციაში. ამიტომ ეს არის ნინო ამოსავალი წერტილი. ჩვენ სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ, ყავს ხელისუფლება, რომელიც ქართულ ხალხს არ ემსახურება. ამიტომ ჩვენ როცა მოვალთ ხელისუფლებაში, ჩვენ გაჩვენებთ რომ აი როცა მოვალთ ხელისუფლებაში, გაჩვენებთ რომ არის ნამდვილი მსახურება, მსახურება ქართული ხალხის. Ai mai amas gătșoane. Cârgit, bătno mamu că tu îți trai foarte super băieți romovat, modi sărcăune bim, tu drăgar cu ceva dăm te băs să-mi dai ceva, ha. Fi chilet bolu culeve bici, agar acum șob romeli, blagat bevri culeve ab năchet, magram coel culeve ismi cheduit, te belu de bici de xaira is culeve. Chut procenti ani bariris gădala xuis problema ax bevri opozițiur partii as, dat coet xar zguarze. Rugor chedavt, arcăune bici lelos და სათხედავ ფრელოს ადგილს. იმიტომ რომ ამ მონაცემებით ისევ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა მიუხედავად ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებისა. Და როგორ ხედავთ, ანუ რამე გაერთიანებას ფიქრობთ ცალკე, ამიტომ იყო საუბარი მესამე ძალის შექმნაზე, რაც არ გამოვიდა ჯერჯერობით, ხო? Ну, გამოვიდა, არ ვიცი, თქვენი შეფასება როგორია, ამიტომ ჯერჯერობით ესე მესამე ძალა, რომელიც ცალკე ცენტრი უნდა ყოფილიყო არანაციონალური არაოცნება, რაც იყო თქვენი განაცხადი. ჯერჯერობით არ ჩანს, როგორი იქნება პოლიტიკური კონფიგურაცია ლელოსის არჩევნა. ჩვენ როგორც გითხარით, ვიზდებით საკმაოდ სერიოზულად, თქვენ თუ გადახედავთ სტაბილურად და ეს არ არის რაღაცა უცფად ზდა, ეს უფრო სტაბილური ზდა არის. ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ესე ვთქვათ, კომუნიკაცია ამ მორჩელამდე უკვე მიდის. Ჩვენ ამის საშუალება არ ქონდა სასამართლოების გამო, პანდემიის გამო, ახლები ვიყავით, შესომებიც დაუშვით. Ჩვენ სტაბილურად ვიზდებით. ის რაც თქვენ თქვით, აწყობს ზუსტად ქართულ ოცნებას, რომ ორი ძალა იყოს ქვეყანაში. Ეს არ მოხდება, გარანტიას გაძლევთ. ლელო იქნება. Და როგორ? ამიტომ, ნუ კლავების მიხედვით ხარჩენებზე შედეგები და გამოჩნდება. ჩვენ უნდა მივმართოთ, რომ თუ თქვენ ეს ცხოვრება მოგწონთ, მაშინ ღმერთმა შეარგოს ყველას ეს თავრობა. Მაგრამ მე მგონია, რომ არც ერთს, ვინც ახლა ჩვენ გვისმოთ, არც ერთს არ აქვს დალხინებული ცხოვრება, არც ერთს. Არც ბიზნესს, არც იმ ადამიანებს, ვისი ესე ვთქვათ, ოჯახის წევრი ემიგრაციაშია, არც შვილებს, რომელთ განათლებას რომ ამთავრებენ, მერე სად დაიწყონ მუშაობა, არიციან. Არც პენსიონერებს, ჩვენ ვამბობთ, რომ პენსიონერებს ჩვენ 1000 ლარს დაუნიშნავთ ხელფასს. Ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ახალგაზრდებს გარანტირებულ ანაზღაურებად პრაქტიკას დაუნიშნავთ. იმიტომ რომ 17000 ახალგაზრდა რომ ამთავრებს, თითქმის 95% ვერ აგრძელებს თავის სპეციალობით მუშაობას. იყრება წყალში ყველაფერი. ამიტომ ჩვენ ამ პროგრამას აი უახლოეს 4 კვირაში, ორ შაბათიდან, დავიწყებთ ყოველ კვირას მიუძღვით ერთ თემას, გავაცნოთ ჩვენ ხედვას.
ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ კვირა დღეს გვაქვს ჩვენ ქალაქის ორგანიზაციის დაფუძნება, კონფერენცია, დეკემბერში გვაქვს ყრილობა, ძალიან სერიოზულად ვიზრდებით რეგიონში, ამიტომ ყველას მინდა უთხრა, გვინდა ამ ბოდიში და ჭაობში ყოფნა, მაშინ ეს ორი ძალა. Rato ვერ შექმნა ლელო, mai თქვენ თქვით რომ ქართული ეცნების ინტერესია უცნობა და ნაციონალური მოძრაობაო. Თუ ეს პარტიის ინტერესია და არა საზოგადოების ინტერესი კი არა, მაგრამ ნუ ამორჩეველი ყოველ შემთხვევაში გადაწყვეტილებას ასე იღებს ხო ხმების მიხედვით. Rato ვერ შეძლო ლელო მაშინ? Ეს არჩევნებამდე არის ერთი წელი. Არა, გამარჯვებას არ ვამბობ, მესამე ძალის და ამ პოლიტიკური ცენტრის შექმნა, რომელიც იყო დაანონსებული. Რას ეძახეთ ჩვენ პოლიტიკურ ცენტრს, რომ ესე ვთქვათ ბევრი. Არა, ხო ესე იყო დაანონსებული, ყველა ლელოს გარშემო გაერთიანებული იყო პატარა პარტიები. Თქვენ თქვილითო ტელევიზიაში ნაცნობი ესე ვთქვათ ცნობადი სახეების გაერთიანებაა, თქვენ გონიათ ესე ვთქვათ. Არ ვარ ესე პატარა წარმოადგენს პოლიტიკას, რომ ტელევიზიაში ნაცნობი სახეებით ვაფასებდი, მაგრამ მე ვამბობ, განაცხადი იყო ლელოს მხრიდან, რომ ჩვენ ვიქნებით მესამე ცენტრი, სადაც გაერთიანდება სხვა ოპოზიციო, არანაციონალური მოძრაობა, არაუცილებლად და ამას ვკითხულობ, ანუ მარტო აპირებს ლელო თუ ასეთ მესამე ცენტრის შექმნაზე კლავ არის საუბარი. ჩვენ კონსულტაციები გვაქვს ყველასთან. ჩემთვის თავარია არა მექანიკური გაერთიანება, არამედ იდეის გაერთიანება, იმ ხალხთან გაერთიანება. Vins a gulțfelat are Mosul. Ara im politicos sunt în gaiert, iar vins politica sunt ucures, pulis a catebel mancana. Vins gulis, tot tu zăvede. Nu pot afla parte. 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 Nu pot afla იმიტომ რომ ის კორუფცია რომელიც ყოველთვის ახლავს ამას, ეს თუ არ დავამთავრეთ, ის ტყუილი თუ არ დავამთავრეთ. ამიტომ გზა საკმაოდ რთული გვაქვს, მაგრამ ჩვენი კარები ღია, ყველას ვესაუბრებით, ყველას ვიცაც გულწრფელად უნდა ამ საქართველოს ამ მდგომარეობიდან გამოყვანა. ჩვენ ძალიან კაფიო გეგმა, მოკლე დროში როგორ იმაზე კი არ ვილაპარაკოთ, როგორ დავამარცხოთ სიღარიბე. Თვითონ ესეთი დაყენება საკითხის არასწორია. ჩვენ ვილაპარაკებთ იმაზე, როგორ გავამდიდროთ ხალხი. Ორი სხვადასხვა მოცემულობა. Როცა ლაპარაკობ, იცი რა, გვიჭირს და 200 ლარი და 210 ლარი მოგიმატეთ და ვიღაცა ბედნიერი. Ეს არის მოჩვენებითი კომფორტი ზონა. შიშისის დაქმედებარებული კომფორტი ზონა. ჩვენ გვაქვს გეგმა, რომ უთხრათ ადამიანებსო, ჩვენ გვაქვს გეგმა, რომელთაც თქვენ საშუალო ბიზნეს, რომელიც ყველაზე მთავარი დასაყრდენი უნდა იყოს ეკონომიკის. მცირე ბიზნეს უნდა უთხრო, შენ გახდები საშუალო ბიზნესი. საშუალო ბიზნეს უნდა უთხრო, შენ გახდები დიდი ბიზნესი. შენი არეალი გაიზრდება. Თუ დღეს 100 ლარს გაქვს შემოსავალი, გაგიქცევა 1000 ლარი და ეს გეგმა და ეს რეცეპტი ჩვენ გვაქვს. ამაშია საქმე. ამიტომ ეს არის, კი ბატონო, ამიტომ ვინც ამ ჩვენ იდეას, პროგრამას იზიარებს და ამ ბრძოლაში იდეურად შემოგვერთება, ჩვენი კარები არის ღია. Რაგორი კონფიგურაცია იქნება ბოლოს? თქვენ იცით, რომ კანონია მიღებული, რომ ბლოკები არ შეიძლება. თქვენ იცით, რომ ერთსიაში სხვაო პარტიის წევრების ჩასმა არ შეიძლება. ამიტომ ესე თქვენ რაც ამბობთ, რომ აი დღეს ვიღაცა შემოგვიერთეს, ესე არ ხდება. ვიღაცა უნდა დატოვოს თავის პარტია მაშინ და შემოგვიერთეს. ან მოკლე ისხებს ზაგარია, რომ ვეღარ ასწრებს. ანინო, ან არჩევნების წინ თუ გვინდა რომ ჩვენ ეს ხელისუფლება გავისტურო და მე როგორც თქვენ გიყურებთ ეს არის დღეს ოპოზიცია ამ ფორმაში რომ ხელისუფლება გაიქცა როგორც გულწრფელად რომ ეს შეიძლება არ არის მაგრამ მე დარწმუნებული რომ ჩვენ ვიქნებით ყველა ერთ-ერთი მთავარი არქიტექტორი ლელოს გულისხმობ იმ პროცესების რომ წინასაარჩევნოდ ჩვენ დავანახოთ ჩვენ ამ მომრჩეველს რომ ეს ხელისუფლება მე დარწმუნებული რომ უმეტესობა მის იცის რომ უკვე პრაქტიკაში განახორციელო უნდა გაუშვათ და კომპოზიცია ვინ იქნება მომავალი მთავრობა როგორ დაკომპლექტება ვინ იქნება გენერალური პროკურორი როგორ აირჩიოთ ახალ მოსამართლე როგორ დაამართოთ კორუფციას და როგორ დაავჯით იმ ადამიანებს ახალი სასამართლოს პირობებში და ახალი პროკურატურის პირობებში როგორ დავჯით კანონის შესაბამისად ვინც ამდენი ხნის განმავლობაში პოლიტიკას ამოფარებულმა აფათურა ხელი ჩვენ ბიუჯეტში და უფრო მეტი თავიდან თქვენითაც დაიწყეთ იმით დავამთავრე ყველა მოღალატეს რომელიც იქნება დადასტურებულად მე ძალიან წინააღმდეგი ვარ ადამიანებს იარლიკები მივაწერო მაგრამ მაგალითად უნდა ჯიზე როგორც ჩემს კოლეგებს და ხო მე სიმართლეკითად მე არ მომწონს ეს პლატფორმა სიმართლეკითად მე ეს პლატფორმა არ მომწონს მაგრამ მე ვლაპარაკობ დასაბუთებულად ისე როგორც მოხდა ფარცხალაძეზე რომელიც მოხდება უახლოეს როგორც მოხდება უახლოეს დასაბუთებული როგორც მოხდება უახლოეს განში ვიღაცეებზე მოხდება. ანუ გაქვთ თქვენ იმავე ინტერვიუში თქვით აი მოხდება და როცა მოხდება ესეთი დეპარტამენტისგან მაგას გეკითხებით, უნდა ველოდოთ კიდევ სიახლეებს, საინტერესო სიახლეებს, ესე თქვით. ანუ რაიმე კონკრეტული გადაწყვეტილებაა თქვენთვის ცნობილი თუ თქვენ სანქციებს გულისხმობდით თუ რა? ამას ხო გესმით რომ დახურული შეხვედრა იყო და ბევრი ხუთ კონგრესმენს შეხვდით და ორ სენატორს და სახელმწიფო დეპარტამენტში სერიოზული საუბრები ჰქონდა. Am și nars vergetul. Ești rat, tamama ce mi-l-a ghitrat, da, hadze da uipico, rom, cven, arda udivarda, titit arva cvenert,
ესე თქვა, ეს სუდიკაცია, ის სუდიკაცია. ეს არ არის არ ჩემ ბუნებაში, არც ქართველობაში და არც არაფერში. Ამას, როცა ადამიანს რაღაც ბრალდებას აუყენებ, ამას შეიძლება უკან სერიოზული კვლევა, სერიოზული იურიდიული დასაბუთება და ასე შემდეგ. Როცა ეს დასაბუთები ვიდება, ამის მერე აცხადებენ ჩვენი პარტნიორები ამას და მე ვიგრძენი, მეც აი ამ სიტყვაზე ვახმარ, ვიგრძენ რომ ეს პროცესი გაგრძელდება და იქნება სწორი. Და ჩვენ რო ვიქნებით ხელისუფლებაში, მარტო დასანქცირება კი არ იქნება. Ეს ადამიანები, როგორც ლუსტრირებულები, როგორც სხვა ქვეყნის აგენტები ჩვენ ქვეყანაში, რომელიც ჩვენ ეროვნულ ინტერესებს ეწინააღმდეგებიან, იქნებიან დაჯილდოები კანონის თელის სისტემაში. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ჩვენ მოიწურა, მამუკა ხაზარაძე, ლილოს ლიდერი, პასუხობდა ღამის კურიერის კითხვებს.